დღესასწაულია საჩხერეში, სადაც საჩხერლობა 2022 აღინიშნება. Ღონისძიებები ინფრასტრუქტურული პროექტების პრეზენტაციით დაიწყო. Ადგილზე მისულებს კულტურულ, სპორტულ და შემოქმედებით აქტივობებში ჩართვა შეუძლიათ. დღესვე საპატიო მოქალაქეების დაჯილდოების ცერემონიაც გაიმართება. ნესტან ჩაგელიშვილი უერთდება კურიერის ეთერს. ნესტან, კიდევ რას ნახავენ დღესასწაულზე მოსული სტუმრები? დიახიზის საჩხერლობა 2022 მრავალფეროვანი პროგრამით აღინიშნება. ადგილზე მოწყობილია სხვადასხვა სივრცეები და ღონისძიება გათვლილია თითქმის ყველა თაობის ადამიანზე. მათ შესაძლებლობა აქვს ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობებში. წარმოდგენილია როგორც კულტურული და გასართობი, ასევე სპორტული ღონისძიებები. ღონისძიებები დილიდან ინფრასტრუქტურული პროექტების პრეზენტაციით დაიწყო. გაიხსნა კაგი წერეთლის ბიუსტი და მისივე სახელობის სკვერი სოფელ სხიტორში, ასევე ახლად რეაბილიტირებული სკვერი გაიხსნა მოდინახეს ციხის მიმდებარე. საჩხერლობა 2022 დღის ბოლომდე გაგრძელდება და დღესვე დაჯილდოვდებიან საპატიო საჩხერელები. Ulocau sačherlebs kalakis dges, sačheri ძალიან საინტერესო და განახლებული პროექტები შეხვდა kalakis დღესასწაულს, მათ შორის მინდა გამოყო მოდინახეს ციხესიმაგრის მიმდებარე ტერიტორიაზე ეს სკვერი, რომელიც ევროკავშირის ფინანსური დახმარებით განხორციელდა და რომელმაც აბსოლუტურად შეცვალა ეს რეალობა დღესაც ვიმყოფებით. მთელი დღის განმავლობაში ძალიან საინტერესო ღონისძიებებია დაგეგმილი ქალაქში და ვფიქრობ არა მარტო საჩხერლებისთვის, არამედ ქალაქის სტუმრებისთვის იქნება ძალიან საინტერესო დღე. დღეს საჩხერლობა გვაქვს დღესასწაული, ულოცავ ყველა საჩხერელს. ამინდმაც გაგვიმართლა ბწკინვალი ამინდია, ყველანი კარგხასიათზე ვართ. ძირითადი ღონისძიებები იქნება ცენტრში, როგორც ამ დღეს უხდება, ყველაფერი იქნება. ამჯერად ჩვენ ობიექტების გახსნაზე ვართ. ვიყავით სხიტორში, აკაკის სოფელში, სადაც გაიხსნა მონუმენტი აკაკის, რომელიც ცნობილმა ხატარმა და მოქანდაკემ ბატონო ზურაბ წერეთელმა აჩუკა. ამ დღეს ყოველთვის საინტერესოდ მიმდინარეობს ღონისძიებები. ხედავთ თქვენ აქ ძალიან მრავალფეროვან გამოფენებს, გასართობ ადგილებს, ატრაქციონებს ბავშვებისთვის და მიმაჩნია რომ დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა რომ მიულოცო ყველა საჩხერელს და ბედნიერი საჩხერლობა უსურვო. ჩვენ ამ რაიონის მკვიდრი ვართ და აუცილებელია რომ ეს დღესასწაულები ყოველთვის იყოს და სადაც ჩვენს ნაწარს გამოვხდეთ და უფრო გზა გაგვეხსნება გაყიდვებში და შემოსავალიც უფრო მეტი იქნება. საჩხერლობა 2022-ის აღნიშვნა რამდენიმე საათია მიმდინარეობს და ამ დრომდე აქტიურად გრძელდება. პროგრამას დღის ბოლოს გალა კონცერტი და ფეიერვერკი დაასრულებს.